საბანკო ანგარიშს კარდაკარის კიდევ ერთ მონაწილეს უყადაღებენ. თარიელ თევზაძეს პროკრედიტ-ბანკში გახსნილი ანგარიში გაყინული დახვდა. ბანკის ოზურგეთის ოფისში დაზარალებულს განუმარტეს, რომ ანგარიშზე დარიცხულ თანხას ყადაღა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ დაადეს. თევზაძე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის მონაწილეა. პროკრედიტის ბანკის ბუღალტერმა ჩემი პირადი მოწმობის საფუძველზე ამოიღო მონაცემები და მითხრა, რომ ეს ანგარიშები დაყადაღებული არის თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ. ამიტომ ვერ მივიღე კუთვნილებასი. დღის განმავლობაში ველოდებით, რომ მივიღოთ კიდევ უფრო ოპერატიული ინფორმაცია. ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენთანაც იქნება ეს საერთოდ მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს, ალბათ ხელისუფლების მხრიდან, აი ეს აქცია.